BMG ნარატივისთვის ვართ მზად არაჩვეულებრივ სტუმრებთან ერთად, რომელთა ჩამონათვალსაც გაგვაცნობს ანონსი. რამდენიმე წამში სტუმართან ერთად ბრუნდები და გველოდეთ. მორიგი ნარატივი და ხუთშაბათის სტუმრების ბლოგში. ანანო დოდელია, სარეკლამო კომპანია ედვენის დამფუძნებელი და მარიამ გამყრელიძე, მალის თანადამფუძნებელი. ეს ქალების ნარატივია გვანცალაღიძესთან ერთად. წარმოიდგენ, გააკეთებ კიდეც. სწორედ ამ არაჩვეულებრივ სტუმარს ვაანონსებდი რამდენიმე წამის წინ და აუცილებლად უნდა მივესალმოთ ანანო დოდელიას, სარეკლამო კომპანია ედვენის დამფუძნებელს, რომელიც არაჩვეულებრივი ენერგეტიკით და აურით შემოგვიერთდა ქალების ნარატივის სერიალში. უღრმესი მადლობა ანანო მობრძანებისთვის პირველ რიგში და ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილებისთვის, რომელიც სხვათა შორის უკავშირდება ჩემს კოლეგიალობასაც, ვიტყოდი ასე, სატელევიზიო გამოცდილებას თუ ვიგულისხმებთ. ხატვა, ჟურნალისტიკა, ტელევიზია, წამყვანობა და უკვე ედვენის დაფუძნების ისტორია. დავიწყოთ ედვენი და შემდეგ სხვა პროფესიულ მიმართულებებზე გადავინაცვლოთ. როგორი იყო ედვენის შექმნის ისტორია? კომპანია სულ პატარაა ჯერ, თუმცა უკვე პროექტებით დახუნძლული. კი ბატონო. ედვენი სულ რაღაც 1 წელია რაც არსებობს. საკმაოდ რთული პერიოდი გამოვიარეთ, ძალიან საინტერესო ამავდროულად. ჩვენ ვართ გუნდში დამფუძნებლები 6 გოგო და 1 ბიჭი გვყავს. ბალანსი არ არის დაცული? მაგრამ ძალიან კომფორტულად გრძნობს თავს ჩვენთან ერთად და დარწმუნებული ვარ. ჩვენ რო ბიჭები ყოფილიყავითო, ამ საქმისგან არაფერი არ გამოვიდოდაო. დავიწყეთ. მასაც ცალკე ვკითხავთ მახასიათებლებს ქალების მიერ შექმნილი კომპანიის მიმართულებით. იცის ქალების სამყაროს შესახებ დეტალურად. ძალიან რთული იყო თავიდან, მაგრამ როდესაც რაღაცა მიზანს დაისახავ და იმ მიზნისკენ მიდიხარ, ზუსტად უკან დასახევი გზა აღარ არსებობს. დავიწყეთ ზუსტად 0 ლარით და 0 თეთრით. და ინსპირაცია რა იყო მთავარი დასაყრდენი? ინსპირაცია იყო სამწუხაროდ გამოგვიშვათ ყველანი ერთად. სატელევიზიო გამოცდილებაც უნდა გავიხსენოთ აკვე ხომ? კი ბატონო. ყველანი ერთად მუშაობდით ერთ-ერთ ტელეკომპანიაში. და ნუ გადრო რომ წამოვსულიყავით და გადავწყვეტ გავაკეთებინა სარეკლამო კომპანია პროდაქშენის მიმართულებით. პროდაქშენი ზოგადად საკმაოდ რთული სფეროა და უფრო მამაკაცების სფეროა, თქვენ ვიცით რა ყველაზე ისეთი გადაღებაც რამხელა სირთულებთან არის დაკავშირებული. ხადია და მსოფლიო მაგალითებიც გვაქვს ამის, ხო? მსოფლიო მაგალითებიც არის და ფაქტიურად არც ვიცი მე სარეკლამო კომპანია პროდაქშენის მიმართულებით, სადაც ქალები ჭარბობენ და ქალები უშუალოდ გადაღების პროცესში არიან ჩართულები. ჩვენ სრულად გვაქვს მოცული, ანუ მე პირადად ვარ რეჟისორი, პროდიუსერები, ანუ კოპირაიტერიც ქალი არის. ანონოს ძალიან ბევრი რეგალია დამვიწყებია კიდევ. და მოგე ძალიან სასაცილო დასაწყისი ჰქონდა ამ ყველაფერს. ნუ თავდაპირველად ვიკრიბებოდ ერთმანეთის სახლებში, მე ყველა რო შეწუხდა ამ ჩვენი შეკრებებით და რაღაც ამდენი ხმამაღალი საუბრებით. ოჯახის წევრები. ოჯახის წევრები რა თქმა უნდა. გადავინაცვლეთ ერთ-ერთი ჩვენი დამფუძნებელის ბებიამ დაგვითმო ფაქტიურად გარაჟი. რა საინტერესო ისტორია. ეს არის ნამდვილად წარმატების ისტორია. ჩვენ რამდენიმე წლის შემდეგ გავიხსენებთ ედვენის ისტორიას და საიდან დაიწყო წარმატება? გარაჟიდან. ავტოფარეხი. ავტოფარეხიდან დაიწყო და ამიტომ ვაიგივებ ჩვენ თავს ხოლმე დისნეიმაც უბრალოდ ავტოფარეხიდან დაიწყო თავისი პირველი ნამუშევრების შექმნა და მისი სლოგანიც არის გაიგივებული აქვე. მისი ფრაზა რომ თუ რაღაცა ძალიან დიდი წარმოდგენა შეგიძლია აუცილებლად შეძლებ, რაღაც ჩვენი დევიზი გახდა და სულ არ ძალიან დიდი რაღაცების წარმოდგენაში და სიმართლე გითხრათ ყველაფერი სრულდება. კონკურენცია ბაზარზე და განსაკუთრებული ნიშა მაინტერესებს ედვენის, იმიტომ რომ 1 წლის წინ დაიწყეთ სწორედ ამ მიმართულებით მუშაობა და კონკურენტული ბაზარი ნამდვილად მძვინვარებს. არის თუ არა ეს მეტად მაინსპირირებელი თქვენთვის და მამოტივირებელი და რა არის თქვენი კომპანიის განსაკუთრებული ნიშა ანანო? ბაზარი საკმაოდ აქტიური არის სარეკლამო, ძალიან ბევრ ევროპულ ქვეყანასთან შედარებით ბევრად წინ ვართ.
ბევრი სარეკლამო კომპანია, პროდაქშენი ძალიან ბევრია და რთული იყო რაღაც ახალს არაფერს არ ვიგონებდით ჩვენ, რომ რაღაც ახალი ველოსიპედიო ნათქვამია. ვერ გამოვიგონებდით. შესაბამისად, თავიდან დავიწყეთ ესეთი მიმართულება გვქონდა სტარტაპებისთვის, რაც პირდაპირ იყო მინიშნება იმაზე, რომ ჩვენთან სარეკლამო რგოლის გადაღება არის ძალიან ხელმისაწვდომი და რაღაცნაირად გვინდოდა დაგვემსხვეს სტერეოტიპი, რომ რეკლამა მარტო ძალიან დიდ კომპანიებს უნდა გქონდეთ და ასე შემდეგ. და ფასებიც ძალიან დაბალი იყო თავიდან, ერთ წლის წინ რო გადავხედეთ ჩარიცხვებს თვითონ ბრუნვის, ერთ-ერთი ჩარიცხვა იყო 50 ლარი და მართლა ვერ ვიხსენებდით რა გადავიღეთ 50 ლარი. რაღაცისთვის მართლა გჭირდებოდა ეტყობა 50 ლარი. ესეც აუცილებელია პროექტების თვალსაზრისით. კი, იმიტომ რომ რაღაც ნოლიდან რო იწყებ ყველაფერში რაღაც გჭირდება და რეალურად ჩვენ მაქინან დავაგროვეთ. შრომის მოყვარეობით და უნარიანობით მოდის წარმატება ანანო. თქვენ ეს კარგად იცით უკვე ამ ერთი წლის განმავლობაში. დიახ და რაღაცნაირად ამ ბაზარზეც ჩვენი სახელი უკვე თითქმის ყველა მიცის. გამორჩეული ხედვით ვაკეთებთ და გამორჩეული სტილით. აი როგორ იბადება თქვენთან კრეატივი? ჩვენთან კრეატივი იბადება ალბათ 10 ღამის დელებით, ანუ ძალიან რთული პროცესია მართლა. რეალურად თავიდან ვჭდებით გუნდი, რაღაცებს ვფიქრობთ. ოჯახებს აღარ აწუხებთ, გაქვთ ლოკაცია სადაც იკრიბებით? კარგი ოფისი გვაქვს, აღარც ავტოპარკში აღარ ვართ, კარგი ოფისი გვაქვს. ყავს ჩვენი ძაღლი, რომელიც ასევე გვიხალისებს, სტიმულს გვაძლევს და ძალიან რთული არის ზოგადად რაღაც ესე იდეების მოფიქრება, ესეთი მარტივი არ არის, რომ რაღაცა ყველაფერი ესეთი კრეატიული სფერო მარტო მომხიბვლელი რო არის, ესე არ არის. ძალიან რთული არის, მაგრამ რაღაცნაირად ჩვენ იმდენად მოტივირებულები ვართ და იმდენად გუნდურად უყურებთ ყველაფერს, რომ შეიძლება ითქვას, რომ სიამოვნება ვიდრე რაღაც უბრალოდ საქმის კეთება. ანანო, ხშირად მოგმართავენ მსხვილი კომპანიები, ან თუნდაც არა მსხვილი კომპანიები, რამდენად დაინტერესებულები არიან რეკლამით ქართული ბიზნესის წარმომადგენლები? ძალიან დაინტერესებულები არიან. უფრო სოციალური მედიათან ისეთი აქტიური არის ახლა, რომ და ვიდეო მიმართულება განსაკუთრებით თუ შეხედავთ აი Facebook-ს უბრალოდ რომ ჩამოყვეთ, უკვე ტენდენცია არის, ანუ აღარ არის საკმარისი სტატუსი ან რაღაცა ფოტო, ყველა გადასული არის ვიდეოზე, იმიტომ რომ მარტივი ეფექტურია, როცა შედიხარ მომენტალურად იგებ რაზე არის. და თვითონ ეს ვიდეოს მიმართულება კიდევ უფრო გააქტიურებულია და საერთოდ ძალიან დიდი კომპანიებიც სულ ცდილობენ, რომ ამ მიმართულებით მაქსიმალურად აქტიურები იყვნენ. ჩვენ დღეს უკვე ძალიან ბევრი ცნობილი კომპანია გვყავს, ძალიან ბევრთან თანამშრომლობთ უკვე საკმაოდ დიდი ხანია. თუ გავითვალისწინებთ, რამდენი წლის არის კომპანია? 1 წლის არის, ძალიან ბევრი კომპანია გვყავს, ასევე გეგმავთ სამომავლოდ საზღვრებს საერთაშორისო ბაზარზე გასვლას და ამისთვის რაღაცნაირი ჩვენებური ხერხები და ოცნებები გვაქვს და თუმცა უკვე აქტივობებიც რაც მთავარია. კი. ანუ ჩვენ დავიწყეთ ამ თემაზე მუშაობა და იმედი გვაქვს, რომ ცოტა ხანში ყველაფერი ისეთაა. ყველაზე გამორჩეული პროექტი თქვენთვის როგორც დამფუძნებლისთვის ედვენის? იცით, ესე გამორჩევა გამჭირდება, მაგრამ აი ერთ-ერთი პროექტია, ერთ-ერთი ლუდის სარეკლამო რგოლი, იმით იყო გამორჩეული, რომ როდესაც ეს იდეა დაიბადა, რომ უნდა გადაგვეღო რაღაც ვიკინგური სცენები იყო ზღვაში, ვაპირებდით რაღაცა. მე ვიცი რომ რეკლამაზე საუბრობს ანანო. რაღაცა გრაფიკით გაკეთებას, იმიტომ რომ ზოგადად ქარიშხლის და რაღაც ისეთი უნდა ყოფილიყო, ქარიშხალში გემი მოდის და ვისაც ხვდებით, ყველა გვეუბნება, რომ ანუ გრაფიკა შეუძლებელია და ზღვის აბობოქრება თბილისის ზღვაზეც შეუძლებელი იყო, მაგრამ რაღაცნაირად ჩვენ აი ცოტა ის ბავშვობა გვახასიათებს ხოლმე, რაღაცაზე ავჟიტირდებით და უნდა გაკეთდეს. გაუცილებელია. კრეატიული მუშაობის დროს. მეტად ბავშვები ვართ რაღაცეებში კიდეც და ესე ავჟიტირდით ამ თემაზეც, რომ უნდა გავაკეთოთ. ყველა გვეუბნებოდა მხატვრები იყო თუ რაღაც სპეციფექტები, სპეციალური დამდგმელი ჯგუფი რო გვეუბნებოდნენ, არ ვიცით რა გამოვა, შეიძლება გემი უბრალოდ გადაღების პროცესში დაიშალოს, არ ვიცით ეს წვიმა იქნება თუ რა იქნება და შუა ზამთარში რა მინუსი იქნებოდა ალბათ. ეს ჩვენი დიდი აშენებული გემით რო შევედით თბილისის ზღვაში და მოვაწყვეთ ქარიშხალი, მართლა დაუიწყარი იყო, იმიტომ რომ ურთულესი გადაღება იყო, ანუ მსახიობშიც გაგვიმართლა, რომ აი ყველაზე გამძლე ადამიანი აღმოჩნდა, ვინც კი შეიძლება არსებობდეს ამ სიცივეში, ამ ტონობით წყალს რო ვასხავდით და სიცივეში, ტონობით წყალში ძალიან საინტერესოა გადაღების პროცესი, კრეატიულ და ჭკვიან ადამიანებთან ერთად, ძალიან ბევრი გასახსენებელი გექნებათ, ბუნებრივია. თქვენ სამხატვრო მიმართულებას თუ მივხედავთ, ველოდებით თუ არა უახლოეს მომავალში, მაგალითად გამოფენას?
არა, სამხატვრო მიმართულებით მე ესე არ ვარ აქტიურად უბრალოდ ეხლა ამ ეტაპზე მეხმარება გადაღების პროცესში. თუმცა იყავით აქტიურად ჩართული როგორც ვიცი. ხო, რაღაცნაირად ან ჰობის პრევ შეიძლება გამოვყოთ. ჟურნალისტიკაც არ გენატრებათ? ჟურნალისტიკა არ მენატრება. სატელევიზიო ფორმატში დაბრუნება არ გენატრებათ. არა, ნამდვილად არ მენატრება. კარგი ედვენის სამომავლო გეგმები გაგვიზიარეთ მაშინ. რა არის უახლოესი ნაბიჯი, რომლის დაანონსება შეგვიძლია ქალების ნარატივის სერიალში? იცით რა, ესე ვერ გამოყოფილ ძალიან ბევრი პროექტი გვაქვს ეხლა მიმდინარე და ძალიან აქტიური. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ თვითონ ყველა გაოცებულია იმით, რომ ჩვენ მთელი კვირის განმავლობაში სულ რაღაც გადაღებაზე ვართ. და ეს ტექნიკური ჯგუფი, ვინც ჩვენთან ერთად მუშაობს ხოლმე, სულ იძახიან, რომ ხვალა, ზეგაც, მასეგაც გეყოთ, ამოგვასუნთქეთ. ძალიან აქტიურები ვართ. აუცილებლად გეგმავთ გაფართოებას, ძალიან ბევრი კარგი ადამიანი შემოგვიეთ და უკვე გუნდში ამით ამაყები ვართ, რომ ნელ-ნელა უკვე ვიზრდებით და ვფართოვდებით და ისეთი მრავალფეროვანი ადამიანები გვიერთდებიან, იმიტომ რომ ამას აქვს ყველაზე დიდი მნიშვნელობა გუნდს. მე არ შემიძლია არ ვთქვა, რომ არა ჩემი გუნდი და რომ არა ეს ერთიანობა და ეს ენერგეტიკა, რომელსაც ერთმანეთში ვცვლით რაღაცა, ყველას რო ერთი რაღაცა უნდა. ეს რომ არ არსებობდეს, ვერც ედვენი ვერ იარსებობდა. შესაბამისად, ანუ რაღაცნაირად გონია, რომ ნებისმიერ ადამიანმა უნდა იპოვოს ის ადამიანები, ან ის ერთი ადამიანი, ვისთანაც რაღაც საქმეს გააკეთებს საინტერესო. ერთი ენით საუბრობთ და ერთ კრეატივზე ერთი ენით ვარ. მოძრაობს, როგორც ითქმის. ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ გუნდური პრინციპით მუშაობა, ეს არის წარმატების ერთ-ერთი საწინდარი, თუმცა კიდევ სხვა მიმართულებები, რომელიც წარმატებისთვის აუცილებელია, თქვენ კარგად გაქვთ შეთავსებული. დიდი მადლობა ანანო მობრძანებისთვის, ქალების ნარატივის სერიალში გაერთიანებისთვის. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არაერთხელ იქნებით ჩვენი სტუმარი და სხვა პროექტებზე გავამახვილებთ ყურადღებას. ერთ კითხვასაც დავსვამ. რეკლამა მოკლე უნდა იყოს თუ ვრცელი? გააჩნია რეკლამაზე. ანუ არც ერთი არ არის დარღვევა. მოკლედ შეიძლება და სათქმელი ადულად გადმოიცემოთ, შეიძლება გრძელი იყოს და საინტერესო და გრძელი. მადლობა ანანო დოდელია, სარეკლამო კომპანია ედვენის დამფუძნებელი, არაჩვეულებრივი ენერგეტიკით სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად ბრუნდებით და გველოდებით. ახალი ნაცების არაჩვეულებრივ გარემოში დიალოგი მეტად უფრო სასიამოვნოა, ბუნებრივია, ჩვენ არაერთ ქსის გქონია ამის გამოცდილება და მორიგი საინტერესო სტუმარი, რა თქმა უნდა, გადაცემაში ქალების ნარატივი, მარიამ გამყრელიძე, მალის თანადამფუძნებელი სტუმრად გადაცემაში. უღრმესი მადლობა მარიამ მობრძანებისთვის. მადლობა. მნიშვნელოვანი გამოცდილების გაზიარებისთვის წინასწარ, რაც ეთერს გარეთ მოვისმინე, ახლა უკვე ეთერში უნდა ვისაუბროთ. ცხადია, 18 წლის ასაკიდან დაწყებული ბიზნესი, სწორედ ამ გამოცდილებით მინდა რომ მოტივაცია მივცეთ უამრავ ახალგაზრდა გოგონას, თუნდაც ბიჭუნას იმისთვის, რომ დაიწყოს საინტერესო სტარტაპი და იყოს ორიენტირებული წარმატებაზე. თუმცა, მანამდე რას გულისხმობს კომპანია მალი? მალი დღეს მუშაობს ერთდროულად 3 პროექტზე, რომელიც ალბათ მალე იქნება ბაზარზე და ნახავთ. ორი აქედან გულისხმობს კვების ობიექტს და ძალიან გვინდა რომ ისე წარმატებული იყოს როგორც ჩვენი პირველი პროექტი და მესამე გულისხმობს აქსესუარს, რომელიც არის საერთაშორისო ბრენდი და დღეს არის მოლაპარაკება ჩვენ შორის და ველოდებით თანხმობას რომ შემოვიდეთ ბაზარზე. თუმცა 18 წლის ასაკიდან რა მიმართულებით დაიწყეთ ბიზნესი და ასეთი აქტიური ნაბიჯებით სვლა, რომ დღემდე სულ რაღაცა 3-4 წელიწადში უკვე მნიშვნელოვანი ნიშა გაქვთ აღებული. ცოტა სასაცილოა ეს ისტორია 18 წლის ასაკში ბიზნესის დაწყება. ავიცინოთ ერთად? ალებში უნდა ჩავსვათ. 18 წლის ვიყავი და 3 თვე მქონდა დარჩენილი, სანამ ჩემ პირველ შულს გავაჩენდი და ეს იყო რა თქმა უნდა მთავარი მოტივაცია, ყოფილიყავი დამოუკიდებელი. ვიყო დამოუკიდებელი ნიშნავს მქონდა საკუთარი საქმე, საკუთარი შემოსავალი და ვიყო წარმატებული. ძალიან გამიმართლა, იმიტომ რომ ჩემ ახლო მეგობარს, რომელიც დღეს ჩემი პარტნიორია, ჰქონდა იგივე ინტერესები, ისეთივე მოტივაცია და გადავწყვიტა დაგვეწყო საქმე ერთად. ჩვენი საქმე მდგომარეობდა იმაში, შემოგვეტანა ისეთი პროდუქტი, რომელიც იქნებოდა მორგებული საზოგადოების გემოვნებაზე. ამისთვის შევისწავლეთ ბაზარი. და როგორი გემოვნება აქვს ქართულ საზოგადოებას, მარიამ? ემთხვევა გემოვნებები, ანუ ერთ ადამიანს თუ მოწონს კონკრეტული პროდუქტი, ხშირ შემთხვევაში ყველას მოწონს. ანუ ტენდენციურია გემოვნება, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ეს გემოვნება არ არის გამოკვეთილი, ეს არის უბრალოდ ტენდენციურობა. შეიძლება ასე დავარქვათ პრინციპში, კი ბატონო. დიახ. გამოვიკვლიეთ, რა მოწონდათ, რა იყიდებოდა ყველაზე მეტად, ვეძებით პროდუქტი და შევარჩიეთ ნამდვილად მართზე მორგებული პროდუქტი. ეს არის სამაჯურები, რომელიც არის სხვადასხვა ფერის და სხვადასხვა დანიშნულების, ამ მრავალფეროვანი არჩევანი ქონდა მომხმარებელს. სამაჯურს რა დანიშნულება აქვს კიდევ სხვა? თავარი დანიშნულება საერთო რაც იყო ბალანსის პოვნა, გეხმარებოდა ბალანსის პოვნა, ეს იყო დევიზი.
შემდეგ ყველაფერს თავის დანიშნულება ჰქონდა. ვარდისფერი იყო კონკრეტული ზოგს ცხოველების და ასე შემდეგ, ვის რა უყვარდა და ჰქონდათ არჩევნის საშუალება ეტარებინათ თავისი ფერი, რაც იყო მათთან ახლოს. ჩვენი წარმატება გამოიხატა იმაში, რომ ამ სამაჯურს ხედავდით ყველაზე. მე ვსწავლობ უნივერსიტეტში ეკეთა ძალიან ბევრს, ქუჩაში ვხვდებოდი პატარებს, ახალგაზრდებს, დიდებს, ასაკობებს. მე ტელეწამყვანი ვარ, არ გაქვთ ასეთი სამაჯური? ტელეწამყვანებსაც ეკეთათ სხვათა შორის. მე ჩამოვრჩი ამ ტენდენციას. ეს ადრე იყო 3 წლიწი. ეს იყო პირველი სიამაყის გზნობა, როცა ვხედავდით ამ სამაჯურებს. თუმცა სანამ შემოვიდანით, საკმაოდ საინტერესო ისტორია გქონდა. კი, ჯერ ბევრი კითხვები გქონდა, გამოუცდელები ვიყავით, როგორ დაგვეწყო, საიდან დაგვეწყო, ინვესტიცია როგორ მოგვეპოვებინა. და ზუსტად $200 გქონდა. არც მეტი, არც ნაკლები. პირველი ჩვენი წარმატება ის იყო, რომ ჩამოვიტანეთ და მოვახერხეთ $200 პროდუქტი. ადგილი არ გქონდა, რა თქმა უნდა. საიდან მოიძიეთ პირველადი ინვესტიცია $200 სახით? არ ხმაურდება მნიშვნელოვანი ინვესტიციის წყარო და რა შედეგი მოიტანა $200 დაწყებულმა საქმემ. საბოლოო ჯამში. როგორც კი ჩამოვიტანეთ, ჩვენ კონტაქტი გქონდა მხოლოდ სოციალური ქსელით, გაგვიცნო ადამიანი საზოგადოება მაქედან. იყო წარმოუდგენელი გამოხმაურება, არც კი ველოდებოდით. როგორც კი ჩამოვიტანეთ პირველი პროდუქტი, ერთ თვეში არც ერთი სამაჯური არ იყო დარჩენილი. ჩვენი კონტრაქტი ისე იყო, რომ დიდი რაოდენობა გამოგვიგზავნეს. შემდეგ უკვე ჩვენი შემოსული თანხით ვიყიდეთ შემდეგი პროდუქტი და ესე გაგრძელდა 1 წელი, რამაც საკმაოდ დიდი შემოსავალი მოიტანა. თავიდან არც კი გვიფიქრია, რომ ვიქირავებდით ფარს და იქ დავდებდით და გავაკეთებდით ცალკე მაღაზიას, დავდიოდით მაღაზიებში, ეს ძალიან სასაცილო ისტორია, იმიტომ რომ არ დებდნენ ისტორიას, რომ უყვებოდით, თან თავაზობდით, რომ გაყიდულიდან გადავხდით პროდუქტს, გაყიდულიდან გადავხდით პროცენტს. და რო ვუხსნით ჩვენი შინაარს ამ სამაჯურს და ვეუბნებოდით, რომ თავისუფლად გაიყიდება, ყველას რეაქცია იყო, რომ შვილებო, რაზე კარგავთ დროს და ეს არაფრით არ გაიყიდება, იგივე ხდებოდა ოჯახში. შედეგი დაანახეთ ყველას? მარიამ, იმდენად გვჯეროდა, ვერც ერთმა ადამიანმა ვერ მოახერხა ჩვენი გადარწმუნება. იმდენად გვჯეროდა, რომ მოვედით აქამდე და შემდეგ მოხდა სხვილ ინვესტიციებზე გადასვლა. როგორ იყო ეს გარდატეხა? გადასვლა. დიახ, ჩვენ მივიღეთ ისეთი გამოცდილება, სადაც იყო იმედგაცრუება, წარუმატებლობა, წარმატება. ამ ყველაფერმა მოგვცა სტიმული. თავიდან არ მჯერა, რომ შემიძლია დავიწყო ძალიან დიდი საქმე. ეს იყო გამოცდილება, რამაც მომცა ვიცი, გავაკეთო შედარებით დიდი საქმე. დღეს როგორც აღნიშნავ, მუშაობთ 3 პროექტზე, ერთ-ერთი მაინც რო გამოვა. ეს ცოტა გრძელვადიანია, იმიტომ რომ ის ფართები, რომლებიც ჩვენ გვინდა, დასრულდება 2 წელიწადში. პირველი, რაც ისევ სამკაულებს ეხება, გვინდა რომ ჯერ ჩამოვიდანოთ, ისევ ავიღოთ აქედან შემოსავალი და შევაბუდოთ. მარიამ, რეგიონებზე თუ გაქვთ გათვლა სამომავლო გრძელვადიან გეგმებში? თუ მხოლოდ დედაქალაქზე ხართ ორიენტირებული? რაც შეეხება აქსესუარებს, როგორც პირველ საქმეში გქონდა მიწოდება მთელი საქართველოს მასშტაბით, ისე გვექნება დღესაც და რაც შეეხება კვების ობიექტებს, ჯერ ამაზე არ გვიფიქრია. ჩვენ მხოლოდ დედაქალაქზე ხართ ორიენტირებული და ლოკაციების ჯერჯერობით არ ვაანონსებთ. მარიამი ცეკვით იყო დაკავებული ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, ასევე ცურავს და ახლა ცეკვისთვის და ცურვისთვის დრო არც თუ ისე რჩება, თუმცა ჯანსაღი ცხოვრების წესს მაინც ინარჩუნებს. ეთერს გარეთ საუბრობდით, რომ დროის მენეჯმენტი არის პირველი და აუცილებელი, მაშინ როდესაც ხარ 2 შვილის დედა, გაქვს მნიშვნელოვანი საქმე ცხადია, 2 შვილი იქნება 1 თუ 3 მნიშვნელობა არ აქვს ცხადია დროის მენეჯმენტი სამსახურების ზრდასთან ერთად და საქმის ზრდასთან ერთად აუცილებელია. როგორია თქვენი ერთი დღე სამუშაო? რა თქმა უნდა, ყველაფერს ჩემ თავზე არ ავიღებ და აქ აუცილებელია იმაზე ლაპარაკი, რომ მყავს დამხმარეები, რომლებიც მიწყობენ ხელს განვითარებაში. თუმცა დედას აქვს თავისი პასუხისმგებლობა, რომელიც მე თავისთავად აღებული მაქვს. ხადი. ვსწავლობ კავკასიის უნივერსიტეტში მეოთხე კურსის სტუდენტი ვარ. ეხლა ვაბარებ და იმედია დავამთავრებ და უფრო თავისუფალი ვიქნები. იწყება ჩემი დღე დილა ბავშვებით აუცილებლად. გვაქვს 2 საათი შუალედი, როცა ძინავთ და ეს 2 საათი ყოველთვის ჩემთვის მაქვს გამოყოფილი, რომ ვისწავლო მაგალითად ახალი სიტყვები, მინდა რომ ენები დავხვეწო და რამდენ ენაზე საუბრობთ, მარია? 2-ზე ჯერჯერობით, მაგრამ მინდა რომ დავხვეწო. ამიტომ რომ ძინავთ ამ ციგნებში ვარ ჩართული, რა შეიძლება მეტი სიტყვა ვისწავლო. დროს უქმად არ კარგავთ. ეს არის მნიშვნელოვანი. ვცდილობ. ძალიან კარგი. სამომავლო გეგმები ცხადია უკავშირდება დიდ ინვესტიციებსაც, ალბათ.
გაქვთ თუ არა უკვე წყარო, უკვე დიდი ინვესტიციების მოზიდული. პრინციპში ჩვენ $200-ზე ვერ გავიგეთ, საიდან აღმოცენდა ეს მნიშვნელოვანი სტარტაპთან ხარ, რომელმაც მოგცათ ბიძგი, რომ უკვე შედეგზე ყოფილიყავით ორიენტირებული, თუმცა ახლა მოლაპარაკებები თუ გრძელდება დიდ ინვესტიციებზე, სწორედ ანონსთან დაკავშირებით. დიახ, ჩვენ გვინდა ინვესტიციები ჩვენ თვითონ ჩავდოთ, რაც კრედიტს მოიცავს, აუცილებლად კრედიტის საშუალებით გავაკეთებთ შემდეგ საქმეს. და ჩვენც აუცილებლად მოვიკითხავთ შედეგს, რომელიც სულ მალე დადგება. მარიამ გამყრელიძე, მალის თანადამფუძნებელი, ძალიან საინტერესო ბიზნეს ისტორიით, რომელიც გაგრძელდება ქალების ნარატივის სერიალში და არა მხოლოდ ქალების ნარატივის სერიალში. ცხადია, წარმატებებს გისურვებთ. მარიამ, მადლობა ქალების ნარატივის სერიალში გაერთიანებისთვის. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ, მორიგი მნიშვნელოვანი საკითხების განხილვით და საინტერესო აქცენტებით. ბედნიერ დღეს გისურვებთ დროებით. მადლობა ბატონ პარტა, რომ დაგხვდით ინტერვიუზე. პირველ რიგში მაინტერესებს რა დაავადებები იჩენს თავს მიმდინარე წლის ზაფხულის სეზონზე და რა რისკების წინაშე დგას მოსახლეობა? ისე როგორც ჩვეულებრივ ზაფხული არის ხოლმე ესეთი ნაწლავთა ინფექციები, დიდი ჯგუფი არის დაავადებების, რომელსაც სხვანაირად დაუბანელი ხელების დაავადებასაც უწოდებენ, ეს გადატანითი მნიშვნელობით, რა თქმა უნდა და პირდაპირითაც. ეს არის დაწყებული ისეთი რაც ყველა მიცის თითქმის სალმონელოზი, შიგელოზი, არის კიდევ უფრო იშვიათები, რაც თქვათ მოსახლეობას ნაკლებად გაუგია, ეშერიხიოზი ვთქვათ, არის კამპილობაქტერიოზი შეიძლება იყოს სხვა ვირუსული დაავადებები, როგორც არის ვთქვათ ნოროვირუსული ინფექცია, ეს ხოჭორი ზღვაზე ხშირად არის ხოლმე ვთქვათ აი ბავშვებში. და ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, რომ ზაფხულში ადამიანი ხშირად გადის ბუნებაში, ვთქვათ, ნაკლებია ჰიგიენის, პირადი ჰიგიენის დაცვის შესაძლებლობა. შემდეგ ამას ემატება, რომ მაღალი ტემპერატურის ფონზე მაქსიმალური ყურადღება უნდა თქვათ პროდუქტების შენახვის წესებს. დამზადების წესს ყოველთვის აქვს მნიშვნელობა, მაგრამ აი შენახვის წესები ეს ზაფხულში დამატებითი რისკ ფაქტორი ემატება. აქედან გამომდინარე, სადაც 25%-იანი მატება აი ამ დაავადებების თქვათ სეზონის სხვა დროებთან შედარებით ზაფხულში ბუნებრივად არის ხოლმე ყველგან, არა მარტო ჩვენ ქვეყანაში. გარდა ჰიგიენისა, პრევენციის სახით კიდევ რა საშუალებები შეიძლება რომ მიუმართოთ? მეტი აი ამ დაავადებების საწინააღმდეგო პრევენციის ერთადერთი საშუალება ეს არის პირადი ჰიგიენის დაცვა და თქვათ საკვების მომზადების, შენახვის, პირობების უმკაცრესი თქვათ დაცვა. სხვა პროფილაქტიკა ამ დაავადებების არ არსებობს. რა პროდუქტებს უნდა მივენიჭოთ? უპირატესობა ხშირად არის ხოლმე, რომ წყლის ოდენობა უნდა გავზარდოთ ზაფხულის პერიოდში. რატომ უნდა დავლიოთ წყალი და კიდევ წყლის გარდა რა პროდუქტები არის მნიშვნელოვანი? მოდით წყალი, ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანია ზაფხულში, როგორც ჰიგიენური ნიშნულობა ვთქვათ, რომ მოვერიდოთ უნდა წყლის დალევას ისეთ ადგილებში, სადაც არა ვართ გარანტირებული, რომ წყალი არის უსაფრთხო. თქვათ ეს ეხება იგივე ვთქვათ წყაროებს, ჭეებს, ვთქვათ პატარა სოფლის წყალსადენებს, რომელიც ვთქვათ არ არის ცენტრალიზებული და არ იქლორება. ეს რა თქმა უნდა უკვე დამატებითი რისკის ფაქტორია. ხა მეორე ის არის, რომ წყლის რაოდენობა ზაფხულში ჩვეულებრივ უფრო მეტი უნდა მივიღოთ ვიდრე სხვა სეზონებზე, იმიტომ რომ ორგანიზმი სიცხეში კარგავს ბევრ წყალს, წყალთან ერთად კარგავს ელექტროლიტებს, იმ მარილებს, რომელიც ორგანიზმში უნდა იყოს. აქედან გამომდინარე, უნდა დროულად შევივსოთ ეს წყლის ბალანსი ორგანიზმში, რათა არ მოხდეს ორგანიზმის გადახურება და გაუწყლოვნება. რაოდენობის წყალი უნდა მიიღოს მოსახლეობამ, იმისათვის რომ გარკვეული ბალანსი იყოს დაცული ორგანიზმში ზაფხულის პერიოდში. ჩვეულებრივ მოზრდილი ადამიანისათვის ეს არის სადაც 2 ლიტრი წყალი, თქვათ, დღეამის განმავლობაში. თუმცა ვისაც გულსიძავთა დაავადების პრობლემები აქვს, ჯობია თავის ექიმთან გაიაროს კონსულტაცია. ორსულების შემთხვევაში წყლის დონე რაოდენობა. იგივე რეკომენდაცია ორსულების და მათაც უნდა მიიღონ თქვათ ბევრი წყალი, იმისათვის რომ მათ
მალთ ორგანიზმში კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ის, რომ კომფორტულად იყოს ნაყოფი, ასე ვთქვათ, ოსლობის პერიოდში. გარდა წყლისა, რა პროდუქტებს უნდა მივანიჭოთ კიდევ უპირატესობა იმისათვის, რომ რისკ ფაქტორები იყოს თავიდან არიდებული? ნუ პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ თავი უნდა ავარიდოთ მაქსიმალურად ისეთ მალფუჭებადი პროდუქტების, თქვათ, გამოყენებას, განსაკუთრებით არის ჰაერი ძალიან მაღალი ტემპერატურა გარემოში. თქვათ, იგივე კრემიანი ნამცხრები ამ დროს შენახული უნდა იყოს ძალიან კარგად, ანუ პრინციპში აი როცა მოიხმართ უნდა იყოს ცივი უნდა იყოს, ანუ ახალი გამოტანილი მაცივიდან, თუ გარეთ რამოდენიმე პერიოდი იყო, თქვათ, ისეთ სიცხეა, რომ იგივე ეხება სხვადასხვა სალათებს, იმიტომ რომ აი სალათები ერთ-ერთი ყველაზე მაღალი რისკის ფაქტორია, სალათები, რომლებიც შეიცავენ ან არაჟანს, ან მაიონეზს. აი ეს სალათები არიან ძალიან საფრთხილო, ანუ შეიძლება ის სუფრის თავში შეჭამო და არაფერი არ მოგივიდეს და უკვე სუფრის ბოლოში ეს ამ სალათში თქვა წვანილიდან მოხვედრილი 1-2 მიკრობი ისე გამრავლდეს, რომ სუფრის ბოლოს ვინც შეჭამს, იმაში უკვე შეიძლება რაღაც გამოიწვიოს ინფექციური დაავადება. რამდენად არის მიზანშეწონილი თუნდაც ორსული ქალბატონებისთვის ან თუნდაც ბავშვებისთვის ზღვის კურორტებზე დასვენება, როგორც წესი ხშირი არის ხოლმე ენტეროვირუსებით დაავადებული? არა, ეს იგივე დამოკიდებულია ისევ და ისევ ჰიგიენური წესების დაუცველობა, იმიტომ რომ ახლა მოგესწრებათ პლაჟზე რო არის ადამიანი, ხო ცოტა ძნელია ეს პირადი ჰიგიენის წესები, მით უმეტეს ბავშვებმა კარგად რომ დაიცვან. ახლა შეიძლება კენჭი აიღოს და პირს ჩაიდოს, ამ დროს შეიძლება დედამ ყურადღება ვერ მიაქციოს, ასე რომ ძნელია ჰიგიენური პირობების დაცვა. ოღონდ ეს არ არის ენტეროვირუსები, რასაც ხშირად უძახიან ხოლმე, იმიტომ რომ ენტეროვირუსების აბსოლუტური უმრავლესობა იწვევს მენინგიტებს იწვევს და ნუ სხვა კლინიკური მიმდინარეობა და არა ვთქვათ ის რაც ახასიათებს აი ზაფხულში უფრო ნოროვირუსული თქვათ დაავადებები, არის კიდევ სხვა ვირუსები, რომლებიც აი ესეთი რაც იციან ჩვეულებრივად დიარეული დაავადებები, ან გულისრევა, პირღებინება, თქვათ, პაღარათი, აი ამ სინდრომით რომ მიმდინარეობს, ეს არის ხოლმე ჩვეულებრივი დაავადებები, რომელიც აი კიდევ ერთხელ ვამბობ, ხელების დაბანის პრობლემას უკავშირდება ხოლმე უფრო ხშირად და სხვადასხვა ისეთი თქვათ პროდუქტების მოხმარებას, რომლებიც დიდი ხანი იყო თქვათ სითბოში და მოხდა მათი დავიძურება. ბატონო პატა, როგორ უნდა მოიქცეს უკვე დაავადებული ადამიანი და არის თუ არა გამართლებული ამ შემთხვევაში თვითმკურნალობა? ნუ ახლა ასეთ დაავადება უმრავლესობას რა თქმა უნდა ალბათ ჩვენთაგანს ქონია და იცის რომ პირველი და ძირითადი განსაკუთრებით ბავშვებთან არის საფრთხილო. პირველი და ძირითადი ეს არის სითხის მიღება ისევ და ისევ, განსაკუთრებით ბავშვებისათვის, იმიტომ რომ ბავშვი ფაღარათთან და ღებინებასთან ერთად კარგავს ბევრ სითხესთან ერთად ელექტროლიტებს, ამიტომ ამ დროს აუცილებლად უნდა შეუვსოთ ეს ბალანსი, ეს უნდა იყოს წყალით, კიდევ უფრო უკეთესია თუ არის თქვათ იყიდება სპეციალური მარილები, რომლებიც თქვათ უნდა წყალში გაიხსნას და ასე უნდა მივცეთ ბავშვს. ან თუ თქვათ არ არის ეს ნებისმიერი წყალი, სითხე, ჩაი იქნება, სუსტი ჩაი იქნება, ეს თქვათ კომპოტი იქნება, თუ ნებისმიერი სითხე, რომელიც ბავშვს მოეწონება და ბევრს დაალევს. იგივე ეხება დიდსაც და რა თქმა უნდა, თუ ეს გრძელდება, თქვათ, ერთ დღეზე მეტი და თუ ეს ტემპერატურული რეაქცია არის 38-ზე მეტი ბავშვებში, რა თქმა უნდა, უკვე უნდა მიმართონ ეგრე. რაც შეეხება დაავადებათა კონტროლის ცენტრს, თქვენ თუ მიმართავთ რაიმე სახის აქტივობებს და ღონისძიებებს იმისათვის, რომ მოსახლეობა უფრო მეტად ინფორმირებული იყოს და მეტი რეკომენდაციები გასცეს? ნუ პირველ რიგში მადლობა თქვენ, ამის საშუალებას გვაძლევთ მასმედია, მაგრამ გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ჩვენ სოციალურ მედიაშიც ვაქტიურობთ, ვებგვერდზეც ვაქტიურობთ. On ზაფხული არ არის მარტო ნაწლავური ინფექციების ხოჩურის, ზაფხული და უკვე ახლა დაწყებულია ვთქვათ სეზონი. ბუნებაში ისევ გასვლასთან დაკავშირებით ტკიპები. საბედნიერო ჩვენ ტკიპების უმრავლესობას არაფერი არ გადააქვს, მაგრამ არის ტკიპები, რომელსაც გადააქვთ თქვათ ისეთ დაავადება, როგორიც არის ლაიმის ბორელიოზი. ეს დაავადება არ არის ხშირი საქართველოში, მაგრამ ხდება. და ძალიან მძიმე დაავადება, რომელიც ძალიან იშვიათია, გვხდება ძირითადად აღმოსავლეთ საქართველოში, ეს არის ყირიმ-კონგოს ცხელება, რომელიც არის უმძიმესი დაავადება.
და ამათი პროფილაქტიკა არის ძალიან ამათიც მარტივი. თავი უნდა დავიცვათ ტკიპის კმენისაგან. ამისათვის ბუნებაში გასვლისას უნდა ვიხმაროთ რეპელენტები, ანუ დამაფრთხობლები, რომლებიც კანზე, ღია კანზე წავისვამთ და აღარ გვეკარება მწერებით, ხო შორის არა მარტო ტკიპები, არსებობს თქვა ყოღოებისაგან თავდასაცავის საშუალებებიც, ფლებოტომოსებისაგან თავდასაცავის საშუალებებიც, რომელსაც შეიძლება ლეიშმანიოზი გადაიტანონ. იგივე აღმოსავლეთ საქართველოში. აქედან თავდაცვის საშუალებები არსებობს აი ამ წერების კრენისაგანაც და ეს მოგვცემს თქვათ იმის გარანტიას, რომ თქვათ ჩვენი შვილები არ გახდებიან ნავად. და კიდევ ერთი რაც ზაფხულში ჩვეულებრივ არ არის ხოლმე, მაგრამ წელს ჩვენ წითელა გვაქვს ძალიან მოდებული, ასე ვთქვათ, ქვეყანაში 1000-ზე მეტი შემთხვევა არის უკვე საქართველოში რეგისტრირებული. არ ჩერდება ჯერჯერობით. ამიტომ კიდევ ერთი რჩევა მოსახლეობას, რომ ნახონ თუ არ არის ბავშვები აცრილები აუცილებლად აცრენ და რაც თავარია თვითონ ნახონ ახალგაზრდებმა დაახლოებით 30 წლამდე ძალიან ეხებათ ეს რჩევა და 40 წლამდე პრინციპში ასაკში. თუ არ არიან წითელაზე აცრილები, გამოიყენონ ეს შესაძლებლობა, აცრები უფასოა და წითელა ჯერ კიდევ პრობლემაა. განსაკუთრებით ორსულებისთვის შეიძლება იყოს პრობლემა, ისევე როგორც წითურა და ვაქცინა ორივეს შეიცავს, ანუ დაორსულებამდე მინიმუმ 1 თვით ადრე ეს ორსულობამდე უნდა იყოს 1 თვე მაინც, თქვა, აიცრან წითელა წითურაზე, რადგან თვითონაც წნარად იქნებიან და მით უმეტეს დაიცავენ თავიანთ მომავალ შვილებს. ბატონო პატო, ვისარგებლებ შემთხვევით და გითხავთ, რამდენად არის რეკომენდირებული ორსული გოგონებისთვის მზეზე ყოფნა, აუზზე და ზღვაზე დასვენება? იცით რა, ნორმა ზომიერად ეს ყველაფერი ძალიან კარგია. იგივე ეხება სხვა შორის არა ორსულებს, არამედ სხვებსაც, რომ 11 საათამდე ჩვეულებრივ დილის მზე კარგია, მე საღამოს მზე კარგია და ნუ იქნება ეს მზის აბაზანები, თქვა, საათობით. მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის და რჩევებისთვის და რეკომენდაციების.